გოთფრიდა და პრიეთერში მუშაობას გუპურებთ ევროპიროზა გვისვენ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით. 100,000-ზე მეტი ვიზიტორი, დისტრიბუტორი, იმპორტიორი და ღვინის პროფესიონალი ჩინეთში გამართულ ერთ-ერთ უმსხვილეს გამოფენაზე, სადაც ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით 30 ქართული კომპანიის სხვადასხვა დასახელების ღვინოები წარადგინეს. მეტი ინფორმაციის მიღება ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის განვლილით გიორგი სამანიშვილია საქმის კურსის სტუმარი. შუადღემ შვიდობის ბატონო გიორგი, მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. ჩინეთში გამართული ბოლო ასე თქვა მასშტაბური გამოფენის დეტალები, კომპანიები, ვინც იყვნენ წარმოდგენილები, რა შეფასება მოჰყვა და რა სახით ასე თქვა გაუწიეთ რეკლამირება ქართულ ღვინს. კი ბატონო, ჩინეთში საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოფენა იყო, 30 კომპანია ერთ სტენდზე წარმოდგენილი და თანხმობით არ არის ცოტა. საბოლოო დროს საკმაოდ ხშირია ესეთი წარმოდგენლობითი გამოფენები და ეს არის პრინციპში ერთ-ერთი ბოლო გამოფენა ამერიკის შეერთებულ შტატებთან და პოლონეთის გამოფენებთან ერთად, რომელიც 2017 წელს ჩვენი ორგანიზებით გაკეთდა, ასე რომ შემდეგ დეკემბრამდე უკვე რაღაც სხვადასხვა ღონისძიებები დარჩენილია, მაგრამ ძირითადი გამოფენები ამით დასრულდა. ან ჩინეთში ვიცრო ფორმატია ისეთი, რომ იქ არის შეხვედრებიც, იქ საშუალება რომ დაკონტრაქტდნენ, ასე ვთქვათ, ახალ ეს იყო ძალიან ესეთი მასშტაბური ჯერ გამოფენა იყო მნიშვნელოვანი, ეს არის პროვაინი, გერმანული გამოფენის ფილიალი ჩინეთში, რომელიც ძალიან წარმატებულად ესე ტარდება და ქართული კომპანიები, ანუ ჩვენი ქართველები ყოველთვის მონაწილეობთ ხოლმე ამ გამოფენაზე და იქ წარმოდგენილი იყო, ჩამოსული იყო ყველა ქართული ღვინის ყველა იმპორტიორი, რეტეილერები, ანუ ის ხალხი, ვინც უკვე ჩართულია ბიზნესში, ესაც მნიშვნელოვანია, შეხვედრა გამართა ერთ პირველივე საღამოს დიდი, რომ ისინიც კი ვინც არის ნობენ ერთმანეთს, რომ გაისმენ ერთმანეთი და პლუს ამას ძალიან მაღალია ინტერესი, განსაკუთრებით ბოლო ეს არქეოლოგიური აღმოჩენების ფონზე, რომელიც გამართა ძალიან რომ ამათ შეუწყო ხელი იმასაც, რომ მეტი დამაჯერებლობა ასე თქვა შეძენო და ჩვენს ღვინოს საერთაშორისო ბაზრებზე. ნიუ-იორკში იყო გამოფენა, თქვენც ახსენეთ, ლოს-ანჯელესში იყო, იქ დეგუსტაციებიც გაიმართა და წეგნის პრეზენტაციაც მოეწყო, ხომ? კი, ნიუ-იორკში და ლოს-ანჯელესში საკმაოდ კარგი ესეთი დატვირთული კვირეული ამერიკის ბაზარი არის ერთ-ერთი სამიზნე ბაზარი და კი, ძალიან მნიშვნელოვანი ბაზარი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ გაცილებით მეტი მუშაობა არის კიდე მომავალში და დაგეგმილი ამერიკის მიმართულებით, ძალიან რთული ბაზარია, მაგრამ პერსპექტივა ძალიან დიდი გვაქვს, ეს ყველაზე დიდი ბაზარია ზოგადად ღვინის მსოფლიოში. მოხმარების კუთხე თუ რაოდენობის და თანხის კუთხე ორივე მხრივ, ანუ მოხმარება ერთულ მოსახლეზე ისეთ მაღალი არის, მაგრამ ჯამში ეს ჩინეთის არის ყოს ძალიან დიდი ქვეყანაა და რა თქმა უნდა იქ ყოფნა ძალიან მნიშვნელოვანია. თან უფრო რთულია ვიდრე ჩინეთში დამკვიდრება. ჩინეთი ახალი ბაზარია, ეხლა იქმნება და ჩინური კულტურა, თქვათ, მაგალითად აზიური გავლენა საქართველოს აქვს და უფრო ადვილია. ეს დასავლეთის ჩამოყალიბებული ბაზარია, რაც მომხმარებელი ძალიან ლოიალური და უფრო რთული, ალბათ კი არა, იქ არის. უფრო რთული და უფრო ძვირი. კი, პოლონეთში გამოფენასთან დაკავშირებით აქ რა ტიპის პოლონეთი ძალიან საინტერესო ბაზარია, ხა ქართული ღვინო მოიწონებათ. მზარდია, სტაბილურად მზარდია, რაც მნიშვნელოვანია, უფრო და უფრო მეტი ღვინო მოიხმარება და ქართული ღვინო ჩანს. პოლონელი მომხმარებელი იცნობს საქართველოს, ქართულ კულტურას, ქართულ ღვინოს, ასე რომ ძალიან წინ მიდის ჩვენი ღვინის კომპანიები, კარგად წარმოაჩენენ პროდუქციას. ეს კრაკოვში იყო ეს გამოფენა, შემდეგ კიდე რაღაც დამატებითი ღონისძიებები გაიმართა, აქაც 10-ზე მეტი კომპანია იყო წარმოდგენილი და ძალიან კმაყოფილები დაბრუნდნენ. ჩვენ შემდეგ სავარაუდოდ მოგვეცემა საშუალება, რომ 2018 წლის გეგმებზე ვისაუბროთ, თუმცა ვიცი რომ მიზნობრივი ბაზრება, თქვათ, იგივე ჩინეთი, იგივე პოლონეთი, იგივე ამერიკის შეერთებული შტატები რჩება. ამის სიახლე ხომ არის გეგმება, რომ ამ ტემპით გავიწერეთ? კი, ჩვენ ანუ ვაგრძელებთ მუშაობას ამერიკის შეერთებული შტატები, ჩვენი მნიშვნელოვანი პრიორიტეტული ბაზარი, ევროკავშირის ქვეყნები, დიდი ბრიტანეთი და პოლონეთი გამორჩეულად და აზიის ბაზარი ჩინეთი, იაპონიასთან ერთად. ეს არის ის ხუთი მიმართულება საქართველოსთან ერთად, რა თქმა უნდა. ჯერ 11-ის მონაცემები არ გვაქვს, ხო? ჯერ 10-ის მონაცემები გვაქვს ექსპორტის. 10-ის მონაცემებიც გვაქვს, საკმაოდ ისეთი შტამბეჭდავი იყო და ტენდენცია იგივეა, ნარჩუნდება. 11-ის ზუსტ დაზუსტებული ინფორმაცია ჯერ არ გვაქვს, მაგრამ პოზიტივური იქნება, ცადია, ხდება, არ იქნება 58%-ის მეტი. თან ახლა რაღაც ახალი წლების მოდის და ქართულ ღვინის კომპანიებსაც ადგილობრივ ბაზარზეც მოუწევთ კონცენტრირება, იმიტომ რომ აქაც იზრდება ხოლმე როგორც ადგილობრივი ბაზარი ძალიან მნიშვნელოვანია, ამას მინდა ხაზი გავუსვა და კომპანიებს ძალიან კარგად ესმის ეს, იმიტომ რომ თუ არ ახალ კარგად წარმოჩენილი საკუთარ ბაზარზე ექსპორტზე გიჭირს იმიჯის შექმნა და შენარჩუნება. კი ბატონო. დიდი მადლობა ბატონო გიორგი, წარმატებები. გიორგი სამანიშვილი ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი სტუმრობდა საქმის კურსის ეთერს.